სინდისს რო გაყიდი და ნამუსს რო გაყიდი, სულს რო გაყიდი, ერს რო გაყიდი და ყველაფერს რო გაყიდი, რაც აი ამ ქაჯულამ გააკეთა პარიზელმა და რასაც ესენი აკეთებენ, აი სალომე სამადაშვილი, ეს ხაზარაძე, ბადრი ჯაფარიძე იმ გელაპტრებით რო დადიოდნენ ეკლესიისკენ და მერე ხელი რომ მოაწერეს, რომ როგორ LGBT, აბა რა, ეგ არის მომავალი. ოღონდ ჩვენი შვილების, მაგათი შვილების არაა. ჩვენი შვილების, დანარჩენი საქართველოს შვილებმა ჩაიხადონ შარვლები იარონ კაცო, აბა რა უნდა მაგათი შვილები არა, მაგათი შვილები იქით უნდა იყვნენ და რო არ გიშველის ეგა. ვერც ეს გელაპტარი რო ვერ გიშველის და ვერც ეს ენა რო გაქვს განმოგდებული. ჩვენ გავიმარჯვეთ არჩევნებში, გუშინ წინ გამოაცხადა ხაზარაძე. ხაზარაძემ 10%-ით გაიმარჯვა არჩევნებში წარმოგიდგენთ. ხო? 54 ქონდა იმას, რა ქვია, ქართულ ოცნებას, მაგას 10 და მაგამ გაიმარჯვა. 54-ით 10 ყოფილა 10-ისკენ გამარჯვება და არა 50. ვის ატყუებ?.